მოგესალმებით. ჩვენ პროექტს წარმოადგენს მუზეუმის ელექტრონული გიდი. ჩვენი პროექტის მთავარი მიზანი არის ის, რომ მუზეუმის დამთვალიერებელს გაუადვილოთ მუზეუმში ყოფნა და მიიღოს მეტი სიამოვნება ამ პროცესისგან. ჩვენ მას ვეხმარებით, ანუ ჩვენი დევაისი გადაეცემა მას მუზეუმში შეშლისთანავე და მას უკვე ყველანაირი დამატებითი ჯგუფების და ტურისტული ჯგუფების და გიდის გარეშე შეიძლება ნებისმიერ ექსპონატზე მიიღოს ინფორმაცია. ჩვენი პროექტის მთავარი პლუსი და პლუსი არის მისი ინდივიდუალურობა, ანუ დამთვალიერებელს ჩვენ ვაძლევთ საშუალებას, რომ სრულიად დამოუკიდებლად დაათვალიეროს მთლიანი მუზეუმი და გიდის ფუნქციებს თვითონ შეასრულებს ჩვენი მოწყობილობა. ასევე ძალიან მარტივი user interface-ი აქვს, რაც მდგომარეობს შემდეგში, რომ ჩვენ ეს გადავწყვიტეთ იმიტომ, რომ არის ხალხი, რომელსაც არა აქვს ტექნიკური განათლება მაღალ დონეზე და ამიტომ მათთვის მაქსიმალურად მარტივი რომ ყოფილიყო. აქვს მხოლოდ ორი ღილაკი, ერთი ღილაკი ასრულებს აუდიო ტრეკის ჩართვა და პაუზების ფუნქციას, ხოლო მეორე ღილაკი ცვლის ენებს. ასევე ჩვენს მოწყობილობას აქვს რამოდენიმე ენასთან მუშაობის შესაძლებლობა, ჯერ ჩვენ მხოლოდ გვაქვს ქართული და ინგლისური ენები, მაგრამ ჩვენ არ ვზღუდავთ და რაც ადმინისტრაცია, მუზეუმის ადმინისტრაცია რასაც ჩათვლის საჭიროს, იმდენი ენა იქნება, იმდენი შესაძლებელი იქნება დავამატოთ იმდენი ენა. ახლა ტექნიკურ მოგესალმებით. ესე იგი, პირველად ვიყენებთ Arduino Uno-ს, რომელიც წარმოადგენს ბირთვს და მასზეა დაწერილი პროგრამა C, C++-ზე. შემდეგ აუდიო ფაილების დასამუშავებლად და ხმოვანი სიგნალების გამოსამუშავებლად ვიყენებთ აუდიო დაფას, წითელ დაფას მოცემულია სურათზე. და ამ ყველაფერს ზემოდან ემატება user shield-ი, რომელიც შედგება ორი ღილაკისაგან და სამი ინდიკატორისაგან. აქედან ერთი ღილაკი აკონტროლებს ენების არჩევას, ხოლო მეორე ღილაკი აუდიო ფაილის დაპაუზება გაშვებას. ნუ ინსტრუქცია საკმაოდ მარტივია. ექსპონატთან უბრალოდ უნდა მივიდეთ, მასზე არსებულ იდენტიფიკატორთან მივალთ, შევახებთ მოწყობილობას და აუდიო ფაილი გაეშვება. იდენტიფიკატორი წარმოადგენს რეზისტორს, რომლის რაოდენობაში შეზღუდულები ვართ, ნუ 1000-მდე შეიძლება იყოს მაქსიმალური რაოდენობა, მაგრამ შეიძლება უფრო გავზარდოთ ეს რიცხვი და ანუ იდენტიფიკაციის შემდეგ შეგვიძლია მივიღოთ მაქსიმალური ინფორმაცია ექსპონატზე. მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა. ესე იგი, ეხლა რა მოხდება? ეხლა.